იესო ქრისტე იმისათვის მოვიდა, რომ შენ გქონდეს საუკუნო სიცოცხლე, რომ შენ თავისუფალი იყო, რომ შენ ჯანმრთელი იყო, რომ შენი მომავალი ცხოვრება იყოს ძალიან ბედნიერი, ამისთვის მოვიდა იესო ქრისტე. მაგრამ ამის გაკეთება შეუძლია მხოლოდ ცოდვების პატიებით. თუ ჩვენ ვეტყვით ღმერთო, გვაპატიე ჩვენი ცოდვები, მე აღარ ვიქნები ისეთი, როგორიც ვიყავი, მაშინ ღმერთი საგან იქნება შენი ზეციდან შობა. იცით რას ნიშნავს ეს, რომ ღმერთი ცოცხალია? ის არის ცოცხალი, ის არის პიროვნება, მას აქვს თავისი ღვთიური ხასიათი და მას ადამიანთან მეგობრობა შეუძლია. მან თქვენი სახელები იცის. და მოვიდა იესო ქრისტე დედამიწაზე და ის ყველას ეუბნებოდა, რომ ადამიანებო, თქვენ რომელიც ასე ცხოვრობთ, რომლებსაც არ გაინტერესებთ წმინდა წერილები, ცხოვრობ ქრისტიანული ცხოვრებით, თქვენ სჭირდებათ მონანიება, თქვენ სჭირდებათ იესო ქრისტეს სისხლით გამბანვა, რომ ყველანი იყვნენ გახსნილი და გადარჩენილი. ვინ მოხდა უფალი? ვინ მოხდა უფალი? ვინ საქართველოს ხო გითხარი, წადი და შენ ეს მაშინ იმაში. როდის მithქვას ეგ? ვიღაც წარმართი ხარ შენ აქ დაარტყმული მაგ. მოდი მოცილდი აქედან გაგაქრისტებ შენ. მოცილდი ეხლა აქედან და მე შენ გაჩვენებ ეს როგორ უნდა აქ მიტინგების გატარება. მიტინგი არ არის ეს. გამოგზავნე ეხლა. ჩვენ არა, ეს გამოგზავნე უნდა დავაფიქსრო. რა გაფიქსირებ მე შენ კარგად უხელი წესიერად გამოსწია ეს გამოსწია. ნინო, გაწია ეს, გაწია ეს გოგო. მოდი, მოდი წესიერად იყავ, წადი მოცილდი აქედან მე შენ გეუბნები. მომეციდე. მოდი ვასილი მოვიდა, მამა ვასილი მოვიდა. გადაიღე, გავფიქსირე. გადაიღე. წადი ცოტა იქ. ზარის ეხა მიხმარება უნდა. ჰაჯა. დაიჯახე, დაიჯახე, დაიჯახე. მიდი, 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 დაამტვრეო, მიდი, მიდი, არ ჩამიგე, მოკლედ. საიდან გადავიღე? მე? ვინა ხარ? მე რო ვიღებ მე ვიცი.